მის ფარგლებში ჩვენ შევეცადეთ და გაუზიარეთ ჩვენ ის ემოცია, ის მახსოვრება, ის ურთიერთობა იმ საზოგადოებისთვის, ვინც დაესწრო ამ პირველ გამოფენას თბილისში და იმდენად წარმატებული იყო, რომ ამ ინიციატივამ პოვა გაგრძელება და დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ზუგდიდში ჩვენ საზოგადოებას და ადგილობრივ საზოგადოებას ეს გაუზიაროთ, რაც მე ვთქვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ზუგდიდის მუნიციპალიტეტს, სახელმწიფო ცნობილი სამსახურის აპარატს იმისათვის, რომ ხალხს გვიჭერენ ამ პროექტში და გვაძლევენ შესაძლებლობას, რომ ჩვენ აი ამ ფორმით გაუზიაროთ ჩვენ ემოცია ერთმანეთს და გავიხსენოთ ის წარსული და გავაგრძელოთ ერთად და ტკბილად ცხოვრება აი ამ ფორმატში, რასაც ჩვენ დღეს ვესწრებთ. ვიტყვი, რომ როდესაც დაისახავ რაღაც მიზნებს, ის აუცილებლად ხდება და ძალიან მოკლე დროში. როდესაც ჩვენ თბილისში გავაკეთეთ ეს გამოფენა კადრები აფხაზეთიდან ერთის შეხედვით, აი არაფერი ისეთი, ხო? ისეთი გამოხმაურება ყოლა ამათ. ნუ ყველა რეგიონიდან წერდნენ რომ კი, მაგრამ ჩვენთან როდის ჩამოხვალ და გადაწყვიტეთ რომ შეგვეკრა ერთ პროექტად ლექცია, მაგალითად გიორგი კეკელიძის ლექცია, პლუს ეს ჩვენი კადრები აფხაზეთიდან და ღიაცის ქვეშ კონცერტი ჩვენი კაპელასი და ну, რა ვიცი, ძალიან სასიამოვნო საღამოა, რა თქმა უნდა, ცოტა ეს პანდემიური შიშები ახლავს ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც თავს ვიცავთ და იმედი მაქვს, რომ იმედი არა, აუცილებლად მთელ საქართველოს მოვივლით ამ პროგრამით.